გამარჯობა მეგობრებო. აბა როგორ ხართ? დღეს ჩვენი დეიდუკა გვიკეთებს თონის პურებს და ცოტა საღამოსკენ ბავშვებს კიდე შაურმები უნდა გავუკეთო. ასე რომ დღეს გემრიელი თონის პურები გვექნება. კიდევ ამზადებენ ტყემალს. აი ბოთლები და ბანკები უკვე გარეცხეს. კიდევ გუშინ ბასეინში პირველად ჩავაგდეთ ქლორი და არ ვიცი რამდენად სწორედ გავაკეთეთ, იმიტომ რომ რამდენად სწორად გავაზავეთ უფრო სწორედ. იმიტომ რომ პირველად გავაკეთეთ. ეხლა იმედია ხელი არ დამეწვება ქლორისგან, იმიტომ რომ წავიკითხე, რომ ცოტა ძლიერი აი ესეთი ის რო იყოს კონცენტრაცია, მაშინ ხელზე რაღაცა დაგეწვებაო და რაღაცა წითელი წერტილები დაგემჩნევაო, ვნახოთ აბა. იმედი არაფერი არ მომივა, გუშინ გავაკეთეთ და შევაზავეთ უკვე. აბა წამოდით შევხედოთ თონეს. შევხედოთ თონეს. შევხედოთ ჩვენს ქალებს, რას გვიმზადებენ. მოვედი. მოვედი. დაზვერვაზე მოვედი. არაფერი არ ხდება. როგორ არა ხდება? ხო გაახურეთ. და თონი გახურებულია, ბატონი. ნელი მანაი ცოცხი აქ. შე შე. ნელო შე. შენ არ დაბრავდეს და შე შენ არ და. გერ უკვე გახურებულია მეგობრებო. შეიძლება ასეთ გახურებაში. ასე რომ ტელეფონის ხო ჩაყუდება და ტელეფონის ჩაყუდებაც არ შეიძლება, მაგრამ ხელის ჩაყუდება ხო საერთოდ არ შეიძლება ღმერთო ჩემო, გმირები ხართ ვინც აცხობთ პურს აი ესე, გმირები. უნდა ნახე ეს როგორ აქ ზის? ბრძანდება. კრუხად არის. აა, კრუხად ზის. ბრძანდება და არ ინძრევა. და საჭმელს როგორ ჭამს? აქ უყრით? საყმუცი გადმოდის. როგორ შე? კვერცხები უდევს? არაფერს არ უდევს. ისე ზის? ისვენებს, ისვენებს. კვერცხი უნდა დადოს. არა. აბა კრუხად ზისო. თემე წავედი მე. შენ იცოდე ახლოს არ მოხვიდე ბანკებთან. ახლოს არ მოხვიდე ბანკებთან. გაიგე? ხო გაიგე? აბა, ქილებთან. უყურე ერთი ამას. და ეს ყვავილებიც გაიშალა. აგერ ცოტა, ორი აქ, ერთი აქ. აი აქაც იყო კიდე. აა, ერთი აქაც არის აგერ კიდე. აი აქაც იყო კიდე ბევრი ჩაყოლებაზე, მაგრამ აი ეს დაროჟკა რო გააკეთა, ამ წელს ჩაასხეს. აქ აღარ არის მეტი. მაგრამ კიდე უფრო გაბევრდება, გავრცელდება აქ. ესე იცის უცებ გავრცელება იცის, ასე რომ კიდე უფრო ბევრი და ბევრი იქნება. ანუ ეს მერე ეს და აი ეს წამომიღე მერე აი პატარა ვედრით ის არის წყალი. ხო, თეთრი ვედრით. ხო. ხო, ამოიღებს გუნდებს. აი ცოტა ვაიმე, ესე იგი თავზეც თმებშიც მკბენენ ბუზები. თმებში. აიმე როგორი აღმოფუმფულებულია. რამდენი ხანია თონის პური აღარ გვქონია. რა კარგია. აუ, კარგი დრო გავატარეთ გუშინ თელავში მართლა. კარგი იყო ხო? კარგი. კარგია რომ ის სიამოვნე. ხო. კიდე რამე ქალაქი რო ყოფილიყო ახლოს ისე სიღნაღი მაინც ყოფილიყო ახლოს. სადმე კიდე წავიდოდა კაცი. ცოტა შორია. ცოტა ძალიან 2 საათი მაინც უნდა ხო აქედან იქამდე თუ კიდე არა? არა, კიდე არა, ორი საათი. ორი. და თუ ორი სარკე ყუდად წაგიყვანდა. ერთი, ორი და თუ ჩამოვიდნენ. ნუ რა ვიცი. უყვარს ეგ. ხო. სიარული. ხო. გათვალიერება. ერთი წასვლა არგვახშიც უნდა წავიდეთ და მერე უკვე სხვაზეც მივდივართ. ნუ რა შენ ხო იყავი უკვე არგვახში დედიკო და მილენა რო მილენა კი არა და კამილა რო გავიყოლო. აი ახალ კვირას მე და ბაბო მივდივართ. შენ რო დარჩე და კამილა რო წამოვიდეს მოჯნა? არ გაბრაზდები? კაი? თუ უნდა ჯერ არც მიკითხია, მაგრამ კაი? იქნება არ ცოტა ხო. მე მგონი მოუნდება, იმ დღესაც უნდოდა მაშინ. თუ არ უნდა შენ წამოდი, თუ უნდა მილე როგორ გაიკიდა მაშინ ბაბუს? ო, გახსოვს დედა, რო გეძინა და რო ამოგახტუნე. კბილებს რო გზაში იხეხავდა. აი მე ლამის ისე იყო რომ სასაცილო. ლამის ისე იყო რომ კბილებს ვიხეხავდით და ვიცი. აა, ესე იყო. კბილებს გზაში იხეხავდი. ხო გიყვარს არგვახში ყოფნა და ერთი ვლოგი იქაც გადავიღო, წელს არ გადამიღია. ატმები ჩამომიტანე. სად იქნება იმდენი, ჰა? თუ იქნება ჩამოგიტან. შევატმები? ჩამომიტანეო. ძლივს ორი ხეა რაღაცა. თუ ესხმება ჩამოგიტან დედა. რა არის, თქვენ დაგული. ხო. ასია. შარშანაც ესხა, მაგრამ რაღაცა ისეთი იყო რავთა. ჭიანი ქონდა ერთი მხარე, რაღაცა წამალი უნდაო, რა ვიცი აბა და წელს რა დღეში არ ვიცი. მე ვჭამდი და გემრიელი კი იყო მეორე მხარე, ნუ კარგი რომელიც იყო ძალიან გემრიელი იყო. ბლებიც არის, მაგრამ ასხია თუ არა არ ვიცი. მგონი თუთა ზოგან ძალიან შიგნით. თუთა შორს არის, რავი თუ ცოცხალია საერთოდ. იქამდე მე მგონი არ ცდებავენ, არ ვიცი. ისე ის შარშან თხილებსაც ესხა. აბა ვნახოთ. საჭმელად ხო არ გაუკე თხვილი? გული აქვს კარგი. გუშინ თუ გუშინ წინ ერთი ცალი მოვკრიფე და. აქვს უკვე ხო გული და თუ იქნება მაგდენი მოვიტან და ისე მაინც ჭამე თუ მათდე. კაი? უმად არა ნედლად. ნედლად, ხო. ფუფულა კარგები არა კარგები აიმე პუმპულიკოები. თამილა თონესთან დგას. ამზადებს. ამზადებს. კარგია. აი მეგობრებო, ვისაც მოგენატრათ თონის პური, გვეწვიეთ. თონის პური, ყველი პური, კიტრი, პამიდორი, ნივრის წნეხი. იო, კარგია. ამაზე გემრიელი რა უნდა იყოს? ძალიანაც გემრიელია. და კიდე თონის ხაჭაპური. ო. ეგ დაგვავიწყდა. რა კაი ცუნი. ნიამ ნიამ. თითქოს ის არის იფ, იფ. ჩამობნელებული შედარ. იფ იფ. კოტარი კამერა რუხს გოთდა მაშინ მაქ უთუდი. ირთულეც ალხალ конечно. პატიმრებს ვუთხარ თვითონ გააკეთებენ. მარტო. მარტო ორი. ახლა შენ უტვიო. ინათი მასყარქანამ. ვინთიო, კი არ იცოდი ამ ვინთი. თავისი დაინდუქე ბიჭები. ნელოც გავანათე. დედა, დედა. ცუდი წამოგიყნიო. გიული დეიდას ეზოში ქონდა თორნი უნდა გაეკეთებინათ და თემ უკამ გატეხა. როგორ გატეხა თუნი? აბა რა ვიცი. მეც მახსოვს რა ჭიანს შაშლიკების თუნის რაღაცეებს. თემუკა მიყვარს მე ძალიან. აჰა, რომ არ გაბრაზდეს და არ ეჩხუბოს? აჰა. არავის არ უყვარს ეგ. გიყუროთ. რა თქმა უნდა, მიყურეთ, ოღონდ მაგაზე ახლო არ მოხვიდეთ. ამას უნდა რაღაცა ჩაჭერია. აი დაბლა რო გამოსვენილია. შევუშლი. რა შევუშლი? აი ესე წამოეხა და შევუშლი კანიაში. ესე? წინ მოვიდგე. სომიკო. გადარეული ბავშვები აქაც ჭუბობენ. ესე წამოდი რომ მე მასე კი ბატონი, კი ბატონი. ქათამი არის, აი. კი, კაცო შენაირი. ბრძანდება. ჩემ ბაში ქათამია თამილა არ არც აქ ცხვენია ქათამუკა. ქათამუკა ცხვენია ქალო. თავის ბებო რო აქ არის მაგასაც ვერ ხედავ. ეს ამხელა პატარა ბასი რო აქ არის. ფუტკარი გქონდა. ფუტკარი გქონდა. ფუტკარი გაქვს! ფუტკარი გაქვს! ამან ქართული არ იცის საერთოდ. რომელი ენა იცის? Моя твоя не понимает. ანა რომელი ენა იცის? ცოტა რუსული. ცოტა ქართულიც იცის. ძალიან ცოტა. ბაბო, მე შინია მად უცხოეთში რო ქართველები იზრდებიან ხოლმე, მაგდენი იცის. თემუკა. უცხოეთში რო ქართველები იზრდებიან ხოლმე, მაგდენი იცი ქართული, მეტი არა. იზრდებიან? უცხოეთში ხო. რას ქვია იზრდებიან? და აი ცხოვრობენ და იზრდებიან. სამგარი. გაუგებარი არაფერი სხვა ანა. იზრდებიან. არ გათქვა. ცხოვრობენ, იბადებიან, იხოცებიან. და იზრდებიან კიდევაც. იხოცებიან ნამეტანი იყო. ცოტა რამე არ დააჯდე ქალბატონო ცომს. არა. არ ეს არც. აქ შეიძლება ვინმე წაიქცეს პირადად მე. კი ბატონო. აჰა, ვაიმე დედა მან ხელს არ ჩავყოფ თუ გინდა ერთი წელი მშიერი დავრჩე მაინც. მანამ ჯუდი ედაი. გამსიძიმოლეთ იმენა. სურგუტე. იქ სადაც არის. აბრიკოსა ედამჯუდი, მაგრამ ეწერა 100 წინს კი პიროგს აბრიკოსა. ნუ ეტა больше сладкий пирог. ეტა დამნი 100 წინს კი 100 წინა პიროგს აბრიკოსა მნი ბივაეთ. ბალჯენდამ ბივაეთ ნაფარა და მე ო, ვიბარტარდუნე. რაზე რამ так? Ну, это уже обычный сладкий пирог тогда. И всё. ის ხილით პიროგი ეს ეგენი არ მომეწონება მგონი. მეც ესე მგონია რა ვიცი აბა. თან ცომი ხო არ არის ტკბილი? ჰმ. და აბა მარილიან ცომში ჩადე ის რა ვიცი აბა. ეს ერთხელ შეიძლება გასასიჯდეს. ხალხს მოწონთ ეტყობა და გაყიდვადია თორე. ჰა. ნაის ჩემ ბავშვ. ნაითაში. ნაი. აა, этот ტიკვა ხო. აი ტიკვა ჯინა ბახარჯან ქუმლა მარაი. მაგას ვერ შევჭამ. მე ამ ზამთარს რა ჩვენ ტიკვა ვჭამ, მე გოგრა ვჭამ. ვაი მე რა კარგია როგორ მიყვარს ძალიან. სად ტიუმენში? ო, სამსახურში? კრისტიანა ლემბ ბახუსა შამანა დის თვითონ ქშა. მართლა? და მერე ვერ ყიდით, ვერაფერს ვერ აკეთებთ? ქატერთი ესე ისავქერი თუ მე ჯერ ვარ ხაი. და არ გაიყიდა? იუდი ვაკოსუმჩი ქატერთა. ის მე ერთი ცალი აბა ო. ეს იყო მეგობრებო ხაჭაპური თონის და ძალიან ყველიანი პური. აი ესე. უმარილო ყველი უნდა ჩააჭრათ. ოდნავ მარილიანი. ხინკალსაც ხო აკეთებენ ესე ზემოდან როგორც შენი ისექნი. როგორ? როგორ? აი ავტოკუბასთან. ხო. ჰმ. სამენოვანი ვლოგი გამომდის ხანდახან. როგორი? სამენოვანი. აი ეგ გეკერკება? კი ბატონი. ხანდისხან. აი ყველი დარჩა. მეოთხე ენაზეც შემიძლია ცოტა-ცოტა. ანგლიის? აა. ერთი გაბრიელას უნდა ვესტუმრო. ძაღლების მეშინია ბახარჯის თემა. ეგ ვინ არის? აი ეს თქვენი უცხოელი. იმხელა ძაღლები ყავს მეშინია. გამომანდ. თუ აქ. თუ აქ, თუ იქ. მე მგონი იქ დაფარხი გადაგვთა წათავაით. ხო, აქ ჯობია ხო? არა, იქა. ოი დედა, აუ გუშინ ისეთი ლამაზი ვლოგი გამომივიდა, რომ უყურებდი ტელეფონში. სურათებიც ისე ლამაზად ჩანს, იმდენი ნახატები იყო. არ შეიძლებოდა გადაღება, მაგრამ ხო, ძალიან ის ჩუმ-ჩუმად გადავიღე. ერთი ქალი დამედევნა, მერე არ შეიძლებაო ქალბატონო გადაღებაო. მართლა. ესე იმაზეც იძახიან ხოლმე ტამოჟნიაზე. მოიავს უდასტივენი პოლიციას უდას. ფიფ პურები მოვიდა, იფ პურები. თუ შური ყელი უნდა, თუ შური. არა, ოსურიც უნდა. გაიქნებოდა გუდის ყველი. უფ უფ უფ, რა კარგებია. ვლადიკავკაზკი. ის სვეტას ყველი, სვეტას ყველი. სვეტა, ყველი დაგვაკლდა. არ დაგვაკლდა სულაც ბევრი გვაქვს. ყველის მეტი რა გვაქვს? ძალიან გემრიელი ყველი რო აქვს სვეტაჩკას. საქართველოსიც არის გემრიელი ყველი. კი ბატონო. ის კარგად აკეთებს. დავფარო კიდე? ოხ, როგორ შებრაწულია, როგორ მიყვარს. არა შხამი და ჯიმია და იქ იქ. აი სანამ დედა და დეიდა თონის პურს აცხობენ, ბებო ნიორს ასუფთავებს აგერ. აი, აქ კიდე ხაში ხარშება. აგერ. მე კი არ მიყვარს, მაგრამ ვაიმე. პური, პური. გემრიელი. ახლა კი მეგობრებო ვაკეთებთ შაურმას. ავიღოთ ლავაში. მე რა მხოლო? რამოდენიმეა, მე ვიფიქრე ერთი დიდი. ეს უკან ჩავდო, თემუკა. მაკონტროლებელი ძალა ხარ? კი. და ესეც გავყოთ შუაზე, ხო თეო, ხო ესე ვაკეთებ? აი ეგრე ხო? თუ როგორ? Не ვიცი. არა, нет. Ты пока заверни, и потом შუაზე ეგ ის იქნება. Как ты же маленький же сделала ты. არა, ჯერ ხო ესე ვაკეთებ, Или вот так ты делаешь? ყველაფერს ასხავ მერე. აბა მეგობრებო, აბა ნახევარი გავჭერი, აბა ნახევარი ვცადოთ ჯერჯერობით. ბატონო. კი. როგორ ფიქრობ, ჩაეტევა? ხელით არ ვიცი, ხელით ვეცადოთ დავფრიჭოთ. ანუ ბევრი არ გვქონდა რა და ამის გამო აი ესე ორი გადაწყვიტეს. უპაკოვკა მაქვს, ჩვენ თვითონაც ბევრნი ვართ, ვნახოთ აბა ნახევრისგან გამოვა თუ არა, არასოდეს არ გამიკეთებია ეს ნახევარი. ვეცადოთ. რა ლამაზია. განსაკუთრებით გავდე მე მგონი აბა ეგ ხო არ არის? და როგორ უცებ უკეთებ? გამოვიდა სალომე? არა, ბაბო. ბაბო. სალო გამოვიდა? კიტრუშკა. კამი, კამი. და ხახვი. აი უკვე შაურმას სუნია. ყველაფერს ერთად რო დებ შაურმას სუნია ლუდის. აი იცი რა მართლა ლამაზი. არა, თავისთვის იქნება. თავი, თავი. არა, თავისთვისაც ძალიან იქნება. წვრილია. მართლა. აი. მე რა დამსგავს ეს არ ყოველიყო კაცო. რა მოსწონი და გეჭირო. ო, вообще Молодец. Вот тогда кушать не будешь. Что? Ладно. კითქო. აბა ვეცადოთ. ანუ მალე იქნება. მე ხედავ. თვითონ დამაძალა რომ მე არაფერს ვერ ვეუბნებოდი. ჩუ. თვითონ მითხრა რომ მითხრა. თვითონ მითხრა რომ ჰაიდა მოსკოტაი. მოჭირს. რო გეწელო. აბა что открыла? И что, ну и что? გასკდა. ეს ლავაშისაც იმაში ხო, განხორცს იმაში 1100 ევროდ ისა იხდის ასე ვთქვათ რა გაფრთხილებით. აი, მეგობრებო შეხედეთ. აი რა. აზრის რომ ისეთი სურნელი აზრს. ძალიან, ძალიან გემრიელი, როგორ მიყვარს. მიტკი მეგობრებო, გემშვიდობებით. ძალიან ისეთი ბევრი რაღაცეებით დატვირთული დღე იყო. ძალიან დავიღალეთ. მოკლედ ბევრი რაღაცა საქმეები გავაკეთეთ. ასე რომ აი რაღაცა ეს ვიდეო მაინც მოვასწარი თქვენთვის რომ მომეწოდებინა. იმედია ძალიან ისიამოვნეთ ჩვენთან ერთად. ბევრი ლაიქები, ბევრი კომენტარები და რა თქმა უნდა, ხვალ კიდევ ახალი ვიდეო გელით. აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი არხი, თუ ჯერ კიდევ გამოწერილი არ გაქვთ, დაალაიქეთ და დააკომენტარეთ და მეგობარსაც გაუზიარეთ. დროებით წარმატებებს გისურვებთ ყველას.